ეხლა კი დაპირებული ვიდეო. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება რომელი ტარო გავშალოთ. მოდით ისევ ჯეინ ოსტინი გავშალოთ. იქნება კი გაგრძელება? ანუ რას გულისხმობ? ამ ურთიერთობის გაგრძელება. Რამდენად არის პერსპექტივა რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს? Taro gaishleba skemis mihedvit 4 pozitsiat. Pirveli shegitva, ras fikrobs is tkvenze da tkven shoris ai am urtiertobaze. Meore, ramdenat esmis tkveni. Mesame, ras apireps am urtiertobashi. Meotkhe, ra ikneba shemdegshi tkven shoris. Nakhvt. Ra ikneba shemdegshi tkven shoris. Ესე იგი, ვაგრძელებთ. Იქნება კი გაგრძელება? Ესე იგი, საუბარია ურთიერთობის გაგრძელებაზე. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა. Რამდენად გაქვთ პერსპექტივა, რომ ეს ურთიერთობა გააგრძელდეს, დიდხანს, დიდხანს, დიდხანს და როგორ ვთქვით, თავს ამ ურთიერთობაში ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Და რო გაიშლება სქემის მიხედვით, თუ თქვენ თავს კომფორტულად არ გრძნობთ ურთიერთობაში, მაშინ რა აზრი აქვს ხო ამ ურთიერთობაში დარჩენას? Ამიტომ ვეკითხებით ახლა ტაროს და მივიღოთ მოდით ინფორმაცია. Პირველი, რას ფიქრობს ის თქვენზე და თქვენ შორის აი ამ სიტუაციაზე? პირველი. მეორე, რამდენად ესმის თქვენი გაგება? Მესამე, რას აპირებს ამ ურთიერთობაში? Საბოლოოდ რას გადაწყვეტს, ხო? Რას გადაწყვეტს ამ ურთიერთობაში, ვნახოთ. Მეოთხე, რა იქნება შემდეგში თქვენ შორის? Აი ესე. Ესე გამოიყურება ეს სქემა. Დაიწყოთ პირველი, რას ფიქრობს ის თქვენზე და თქვენ შორის ამ ურთიერთობაზე? Ამ ადამიანს არ ჯერა თქვენი? Რაღაცა რწმენა არ აქვს ამ ურთიერთობის, რომ დიდხანს გაგრძელდება. Აბა თქვენ როგორ უყურებთ ერთი ამ სიტუაციას? თქვენ როგორ უყურებთ? ოთხიანის მონეტები. თქვენ უყურებთ მოლოდინის რეჟიმში ხართ და სხვადასხვაგვარად კმაყოფილი ხართ თქვენ ამ ურთიერთობის. კონკრეტულად აი ამ პიროვნების კმაყოფილი ხართ, იმიტომ რომ მისგან გაქვთ საჩუქრები, ყურადღება, სიყვარული, ყველაფერი რაც შეიძლება ქალს ჰქონდეს. Სრული ბედნიერებისთვის, ხო? Თუმცა სრული ბედნიერება მაინც ისე მგონია რომ არ არსებობს. Მაგრამ თქვენ ბედნიერი ხართ, აი რა ვიცი, როგორც ხართ, იმისი კმაყოფილი ხართ. Შემდეგი მეორე, რამდენად ესმის თქვენი? Აბსოლუტურად. გადასარევად. გადასარევად ესმის ამ ადამიანს თქვენი და ჩანს სტუზის მონეტები. აი ესე. ისიც ბედნიერი ამ ურთიერთობაში, თქვენც ბედნიერი ხართ ამ ურთიერთობაში და ეხლა მე მინდა აქ დავსვა ესეთი შეკითხვა. მისი შიშები თქვენი დაკარგვის. ვნახოთ. თქვენი დაკარგვის მიმართ მისი შიშები. კი ბატონო, ძალიან დიდი შიშები აქვს. Შეიძლება ითქვას, რომ აი ხანდახან რო დაფიქრდება, აი ეს არის მისთვის ემოციური გარღვევა. არ უნდა საერთოდ ამაზე ფიქრი. Შემდეგ მესამე, რას აპირებს ამ ურთიერთობაში? Ჯერ ნახოთ ის რას აპირებს და მერე ნახოთ თქვენ რას აპირებთ. Რას აპირებს ამ ურთიერთობაში? Შეიძლება ითქვას, რომ მე მგონი ეს ადამიანი თავსაც კი მოიწამლავს თქვენ რომ წახვიდეთ მისგან. დაავადდება უბრალოდ. წოლიარი ადამიანი. დაავადდება და ჩაქრება. შეიძლება არ მოგვდეს და თავი არ მოიკლას, მაგრამ მის ცხოვრებას აზრი დაეკარგება. აბა თქვენ როგორ იქნებით მის გარეშე? Თქვენ როგორ იქნებით მის გარეშე? Არა, თქვენ არ აპირებთ მისგან გასვლას ჯერ ერთი. Არც აპირებთ მისგან გასვლას ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე.
magram ise ai am urtiertobashi kho ai kho aris zogi ese ki tsqvili kho maris kali da mamakatsi romeligatsa upro met energetikas phlobs romeligatsa upro sustia kho ai tkven upro Fenu pro energo vampiri chanhart. Upro migakt misgan energiebi. Stacept mas energiebs. Da ese damiani codoa. Susteba. Shesabamisat susteba. Tkveni khasiati, tkveni temperamenti chrtilavs am adamians. Asustebs. Bolos vnakhot meotkhi ra ikneba, shemdegshi tkven shoris ra ikneba. Ak chans molodinis rezhimshi ese damiani. Როგორ ფიქრობთ, რა ელოდება? Რაღაცა არ აკმაყოფილებს, სიყვარული არ აკმაყოფილებს თქვენგან. სათანადო სიყვარული არ აკმაყოფილებს თქვენგან. Რა სიყვარულსაც გასცემს, ხო, აი თქვენს მიმართ, იმას არღებულობს. Იმას არღებულობს ეს ადამიანი. Დაბა ვნახოთ ერთი. Ცოტოა. Კვერთხების მეფეა. Კვერთხების მეფე. Მართალია, თავისუფლების მოყვარეა ეს ადამიანი. Ეხლა რო შეეკითხოთ და რომ მოსწოვოთ, მოდი ხელი მოვაწეროთ, მოდი ჯვარი დავიწეროთ, შეიძლება არ უნდოდეს აი ესეთი რაღაცები, მაგრამ აი თქვენთან აი ესე თავისუფალი ურთიერთობა უნდა. Თქვენს გარეშე ცუდად გახდება, თქვენს გარეშე ვერ იქნება, თქვენს გარეშე მოიშლება, მაგრამ გაოფიციალურებაც არ უნდა. Გესმით, გაოფიციალურება. Უნდა ისე როგორც უნდა. Ამოვიდა როგორც მაგი. Აი ესე, ადამიანი რომელიც მართავს თავის ურთიერთობას და უნდა ისე იყოს როგორც უნდა. Ერთი შევეკითხოთ, მე აქ მაინტერესებს თქვენი სურვილი ამ ურთიერთობაში დარჩენა ან გასვლის. Თქვენი სურვილი ამ ურთიერთობაში დარჩენის ან გასვლის. Ნახეთ, ამოხვედით თქვენ ასეთნაირად. Თქვენ დარწმუნებული ხართ და რასაც ხედავთ ეს არის, რომ ეს ადამიანი თქვენი მორჩილია. Ცხრიანის თასები ჩანს, მატერიალური კეთილდღეობაც ჩანს. Თქვენ გაკავებთ ესეც ამ ურთიერთობაში, რომ მატერიალურად კმაყოფილი ხართ. Შვიდიანის კვერთხებიც ჩანს. Თქვენ ამ პიროვნებას ან ურთიერთობით ძალიან ბევრი რამე გადალახეთ, ბევრი პრობლემა გადალახეთ. Ეს პიროვნება თქვენ დაგეხმარათ ბევრ რამეზე, რომ გაგემარჯვათ. Შვიდიანის კვერთხები. Გვერდში დაგიდგათ ეს პიროვნება და ეს ძალიან კარგია. Შესანიშნავი მეგობარი გიდგათ, მოკლედ მინდა გითხრათ შესანიშნავი მეგობარი. Da, სათაური კი ჩვენს ვიდეოს ასეთი აქვს, იქნება კი გაგრძელება. Მოდით ახლა ამაზე შევეკითხოთ. Და როგორ ხედავს ამ გაგრძელებას ჯეინ ოსტინის ტარო? Იქნება კი გაგრძელება. Ექვსიანის კვერთხები ჩანს. Pajis კვერთხები ჩანს. Კი ბატონო, გაგრძელება იქნება. Თქვენ ჩანხართ, ეს პიროვნება ჩანს. Იქნება რაღაც არყევები ამ ურთიერთობაში, მაგრამ ეს პიროვნება ასწორებს ამ არყევებს და გადაარჩენს ამ ურთიერთობას. Იქნება დეკორაციების პერიოდი, რაღაცა ცვლილებების პერიოდი და სამყაროს შეწევნის ამბავი ჩანს. Სამყარო გეხმარება თქვენ, რომ იყოთ და იყოთ ამ ურთიერთობაში. Დაბა ვნახოთ, გაოფიციალურება, ჯვრის წერა. Დადგება დრო, რომ თქვენ ამაზე დაფიქრდებით. Ჯვრის წერაზე, ჯვრის წერასთან დაკავშირებით. Გაოფიციალურება არ უნდა ამ ადამიანს და მოკალით რა. Არ უნდა. Აი თითქოს რომ გააოფიციალუროთ ჯვრის წერა და ის რო უხსენოთ ხელის მოწერა, თითქოს აი აღარ ენდომება ამ ურთიერთობაში ყოფნა და აი ამეების გარეშე კი, ამეების გარეშე უნდა ამ ურთიერთობაში ყოფნა. Საოცარი არ არის. Da, იყავით მაშინ და ლოცულოსე.
იყავით თუ ამ ადამიანს აღიზიანებს ეს რაღაცა ბიუროკრატიული საბუთებზე დაწერილი ურთიერთობა. Მეც მომხრე ვარ ამისი. Tu სიყვარულია, ვერანაირი საბუთი ვერ დააკავებს ურთიერთობას, ალბათ დამეთანხმებით თქვენს. Da, ბავშვები რო გეყოლებათ, ბავშვს კი მისცემს ახლა გვარს. ბავშვებს. Მოკლედ შემოკარგებო, გაიშალა თქვენთვის ჯეინ ოსტინის ტარო, ასე თემაზე იქნება კი გაგრძელება, გაგრძელება იქნება. Didi madloba rom chemtan ertat iqavit. Sheaphaset video da like-et moiçonet. Titoli tkveni like-i umnishnovanisia tkventvis, chemtvis, tarosvis da taros arxis tsarmateba ganvitarebistvis. Rats shekheba mat visats mogesurvebat personalura taros gashla, shegizliat damirekot, damimesijot, davtkvat ro saati da tkventvis gavshalo taro. Shegaxsenet chems telefonis nomers 599577343. Vimeureb 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლია დამირეკოთ და გავშალოთ თქვენთვის ტარო. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა გქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.